სახამომშვიდო ვისაჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ნებისმიერი ქმედება, რაც შეიძლება მოხდეს ჩემს არხზე. ასეთ ამგვარად დღეს მინდა ტაროსთან ვისაუბრო ასეთ თემაზე, რომელიც გეხებათ თქვენ და თქვენს პირად ცხოვრებას. დღეს ტაროსთან ვისაუბრებ ასეთ თემაზე: რამდენად არის მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? ტარო გაიშლება ლატარიის პრინციპით. მაგიდაზე განლაგდება 12 არკანი. თქვენ ამ 12 არკანიდან ამოირჩევთ ერთ რომელიმეს და ვნახოთ აბა რა ინფორმაციას მოგაწვდით ტარო. რას გეტყვით ტარო აღნიშნულ პიროვნებასთან დაკავშირებით? რამდენად არის ჩაფიქრებული მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? გესმით ხო სიტყვა გამორჩენა, რასაც ნიშნავს? ზოგი მამაკაცი ქალთან არის მაგალითად უგაცრავად, მაგრამ დაიგმაყოფილოს თავისი ფიზიოლოგიური, აი რო იტყვიან მამაკაცური ჟეინი. ზოგიერთი მამაკაცი არის, რომ ფინანსური ინტერესი ამოძრავებს და სხვადასხვა ინტერესები. და ის ზუსტად მაგ თემაზე ვსაუბრობ: რამდენად არის თქვენ ცხოვრებაში ჩაფიქრებული მამაკაცი გამორჩენის მიზნით? ვნახოთ. განლაგდება 12 არკანი. ამ 12 არკანიდან რომელიმეს ამოირჩევთ და ესეც 12. ასე. აი ნახეთ, ეს ის 12 არკანია. ხოლმე გაჩვენებთ. ამოირჩიეთ რომელიმე ერთი არკანი და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რამდენად არის ჩაფიქრებული მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? დაიმახსოვრეთ რომელიმე არკანი. ერთი არკანი დაიმახსოვრეთ და ეხლა მე სათითაოდ ამოვატრიალებ ამ არკანებს და ვნახოთ აბა რა ინფორმაციას ფლობენ ისინი თქვენთვის, რა ინფორმაციას ინახავენ. რამდენად არის მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? აბა ვნახოთ. პირველი: ეს მამაკაცი არ არის გამორჩენის მიზნით, პირიქით დაინტერესებულია თქვენთან ურთიერთობით და ეს თქვენი ურთიერთობა განიცდის, იცით რას, განვითარებას. განვითარებადია ეს ურთიერთობა, გაქვთ სიმშვიდე, ჰარმონიული ურთიერთობა გაქვთ. ეს იყო პირველი. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე: აი ეს ურთიერთობა პირადად თქვენ რაღაცას გასწავლით. გესმით? ეს არის ურთიერთობა, რომელიც სამყაროდან თქვენ მოგევლინათ, აი როგორც გაკვეთილი. ამ ურთიერთობამ თქვენ რაღაცა უნდა გასწავლოთ. საკმაოდ მტკივნეული იქნება.
მოდით შევეკითხოთ აბა ამ მეორე ვარიანტზე, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ, როგორ ისა ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ, აი ასე. ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე არის ინტერესი თქვენს მიმართ ამ პიროვნების მხრიდან და აბა კონკრეტულად ახლა დავსვათ ის შეკითხვა, რაზედაც გაიშალა აი ეს კარტი. რამდენად არის მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? აბა ვნახოთ. რამდენად არის თქვენს ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? თქვენ წარმოიდგინეთ ამ პიროვნებას, აინტერესებს როგორ არა მატერიალური მხარე ამ ურთიერთობაში, მაგრამ თქვენც მოსწონხართ, აი რაღაც აი ისეთი ურთიერთობა გაქვთ, თუმცა მატერიალური ფინანსური მხარეც აინტერესებს, ესეც არ არის გამორიცხული. შემდეგი ვარიანტი მესამე. აქ პიროვნება არის დაინტერესებული ფინანსური საკითხით. შემდეგი მეოთხე. ეს პიროვნება არ არის დაინტერესებული. ძალიან სუფთა სულის ადამიანია. ძალიან სუფთა სულის ადამიანი და მოდით ვნახოთ აბა როგორ განვითარდება ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა ძალიან წარმატებულად განვითარდება და ესე თვითონ ეს პიროვნებაც გამარჯვებულად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში. ამ ადამიანს გამორჩენის თვისება არ აქვს, რომ ვთქვათ, რაღაცა გამორჩენის მიზნით იყოს თქვენთან. შემდეგ ვარიანტი. პიროვნება, რომელიც რაღაც დათრგუნულია, რაღაც უკმაყოფილო არსებული სიტუაციით, არსებული ურთიერთობით და ფიქრობს, როგორ მოახერხოს რაღაცა, რაღაცა გეგმებს სახავს, რაღაცა მიზნებს სახავს თქვენთან ურთიერთობაში. მოდით აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა შევეკითხოთ ამ ჩაფიქრებულ მამაკაცთან. შენივრად განვითარდება როგორც ჩანს ამ მამაკაც სუფთა ზრახვები გააჩნია თქვენს მიმართ. შემდეგი ვარიანტი აქაც პოზიტიური პიროვნება თქვენს ცხოვრებაში არსებული მამაკაცი და მას არ აქვს აი ესეთი მზაკვრული რაღაც ისეთი მიზნები თქვენს მიმართ, გამორჩენის მიზნით მაქვს მხედველობაში. შემდეგი ვარიანტი. ამ ვარიანტში რაღაც პიროვნება არის დაფიქრებული, ჩაფიქრებული, რომ არ გამოზდის ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ რა ხდება, რამდენად განვითარდება თქვენი ურთიერთობა, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. რაღაც ძალიან ჯიუტი პიროვნება ჩანს აქ, ძალიან პრინციპული, მკაცრი, ჯიუტი, ძალიან ძნელი ამ პიროვნებასთან საერთოანი ენის გამონახვა. და იცით რა არის, არა, ეს პიროვნება არის პატიოსანი ადამიანი, უბრალოდ თავისი ესეთი ხასიათი აქვს, მძიმე ხასიათი აქვს, როგორც ასეთი, რომ რაღაც გამორჩენის მიზნით იყოს, არა, ასეთი არ არის ეს. შემდეგი ადამიანი, შემდეგი ვარიანტი. ადამიანი, რომელიც შესაძლოა იყოს გამორჩენის მიზნით. შესაძლოა. თუმცა ვერ ბედავს რამდენადაც ეშინია კი არა და ერიდება, რომ არ გამოაშკარავდეს მისი ზრახვები. აი ესეთი პიროვნებაა. შემდეგი ვარიანტი. რაღაც იცით რა არის, წარმატების კარტია, რაღაც სწრაფი წარმატების კარტი. აქაც თქვენ ცხოვრებაში არსებული პიროვნება, აბა ვნახოთ როგორია. რაღაცა ჩქარობს. ხო, თქვენ ცხოვრებაში არსებული პიროვნება ასევე არის რაღაცა გამორჩენის მიზნით, მაგრამ მას მაინცდამაინც არ გამოსდის ეს თავისი ჩანაფიქრი და ამ არკანის მიხედვით მალევე გადის თქვენი სივრციდან. შემდეგი
შემდეგი. Ამ ურთიერთობაში ამ მამაკაც არ აქვს გამორჩენის მიზნები თქვენთან და შეგიძლიათ ენდოთ. Შემდეგ. Ახაც ამ შემთხვევაშიც ჩაფიქრებული მამაკაცი ისეთ რა არის, ეხლავე გეტყვით. Შეიძლება ამ ვარიანტში იყოს დაინტერესებული თქვენი ფინანსური შესაძლებლობით. Შეიძლება იყოს, რამდენადაც თქვენ უკმაყოფილო ხართ ამ პიროვნების მაგ მიმართულებით. Ის არის მოთხოვნილებების ადამიანი, რომელიც ფინანსურ კეთილდღეობას ითხოვს, ნუ რაღაცნაირად ვერ კმაყოფილდება იმ ფინანსური მდგომარეობით, როგორიც აქვს დღეს. Და თითქოს თქვენგან ითხოვს რაღაცას, თქვენგან ითხოვს იმ დროს, როცა უკვე თქვენ უკვე სხვა რაღაცას უფრო აქცევთ ყურადღებას ამ ურთიერთობაში. თუმცა აი საკითხიც გაფიქრებთ, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება აკეთებს აქცენტს ფინანსურ აი ამ მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, ხო მიხვდით? თქვენ არ ხართ კმაყოფილი ერთი სიტყვით ამ ურთიერთობით. ვინაიდან წინა პლანზე არის წამოსული არა სულიერიგან ის სულიერი ურთიერთობა, არამედ ფინანსური ინტერესი. შემდეგი. აქ არის პიროვნება, რომელიც ასევე არის დაინტერესებული აი ეს ბოლო. ასევე არის დაინტერესებული ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, მაგრამ იცით, ცუდი ზრახვა ნამდვილად არ გააჩნია. ცუდი ზრახვა. ეს თვითონ არის მშრომელი ადამიანი და ნუ თუ იქნება თქვენგანაც მხარდაჭერა მისთვის, ეს მხოლოდ ეს ამოვნება და გაეხარდება. ხო გესმით? აი ასეთი პიროვნება. აი ესეთი იყო ეს საჯარო გაშლა, ესეც იყო ლატარიის პრინციპით. Да ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Рамდენად არის ჩაფიქრებული мамаკაცი თქვენ ცხოვრებაში გამორჩენის მიზნით? ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე. ესე იგი 12 ვარიანტი გამოგვივიდა საერთო ჯამში, ეს არ არის ცოტა. 12 ვარიანტი, 12 ვარიანტს გაეცა სათითაოდ პასუხი. თქვენ უნდა ამოგერჩიათ თითო-თითო არკანი. მოწონების შემთხვევაში შეგიძლიათ მოიწონოთ ვიდეო, რამდენადაც მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის. ეს ერთგვარი აი დალაიქება ვიდეოს, დალაიქება ან მოწონება, ეს ერთგვარი გამოსავალია თქვენთვის, რომ მადლიერება გამოხატოთ. ხო გესმით? მადლიერება რომ გამოხატოთ ტაროს მიმართ. ხო, აი ასეთი ინფორმაცია მიიღეთ თქვენ დღეს, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას და ამისათვის შეგიძლიათ დამირეკოთ ან მომწეროთ WhatsApp-ით ან Viber-ით, შემდეგ ტელეფონის ნომერზე 599577343. გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი და მიიღეთ უფრო მეტი ინფორმაცია, ვიდრე შეგიძლიათ რომ მიიღოთ დაუშვათ საჯარო გაშლიდან ან პირდაპირი ჩართვიდან. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.